ესპანეთში განაცხადეს, რომ პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი მონაწილეობას მიიღებს ნატოს სამიტში, რომელიც მომავალ კვირას მადრიდში გაიმართება. მიუხედავად იმისა, რომ უკრაინის ნატოს სამხედრო ალიანსში გაწევრება არარეალურია, ეს კიდევ ერთი შესაძლებლობა იქნება, რომ ომში ჩართულმა ლიდერმა დამატებითი მხარდაჭერა მოიპოვოს. უკრაინა tendrá una sesión especial dentro de la Summit-ის სამუშაო სესიების ფარგლებში უკრაინას დაეთმობა სპეციალური სესია, რომელსაც უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი ვიდეოზარის საშუალებით ჩაერთვება. A través de una videoconferencia. ნატოს ხელმძღვანელს იენს სტოლტენბერგს იმედი აქვს, რომ ნატოს ლიდერები მადრიდში შეხვედრის დროს დამატებით ზომებზე შეთანხმდებიან და უკრაინას პოსტსაბჭოთა დროინდელი იარაღიდან თანამედროვე შეიარაღებაზე გადასვლაში დაეხმარებიან. Თუ პუტინი ევროპაში დამოუკიდებელი და დემოკრატიული სახელმწიფოს წინააღმდეგ სამხედრო ძალის გამოყენებით თავისას გაიტანს, უფრო მაღალი ფასის გადახდა მოგვიწევს, ვიდრე ახლა, რასაც გავიღებთ უკრაინის დასახმარებლად. ამავდროულად რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ქვეყნის აღმოსავლეთში უკრაინული ძალები დიდ დანაკარგს განიცდიან. მათივე განცხადებით, მაღალი სიზუსტის დარტყმებით, მათ გაანადგურეს მოწინააღმდეგის 500-მდე ჯარისკაცი. სარაკეტო თავდასხმა მიკოლაევში, გემთმშენებლობის ტერიტორიაზე მოხდა. მოსკოვი ასევე უარყოფს ინფორმაციას, რომ უკრაინამ დრონებით მათ საჰაერო სივრცეში შეაღწია და ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე მიიტანა იერიში.